უცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. Sportul panorama. Caja Gelașulcan ertat. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით სვირფასოა მეგობრებო. Მას ასე ვიწყებთ სპორტული პანორამის მორი გადაცემას უახლოეს დღეებში. Kertot ki 25 noembers kartuli sazogadoeba ori legendaruli sportsmenis yubiles aghnichnavs 1936 წლის ამ დღეს დაიბადა გურამ მინაშვილი თბილისის დინამოსა და საბჭოთა კავშირის ნაკრების კალათბურთელი ლიდერი. Ორივე ამ გუნდის 1962 წელს თბილისის დინამოს რიგებში ევროპის ჩემპიონთა თასი მოიგო, ყველასათვის ცნობილი მატჩი ჟენევაში მადრიდის რეალის დამარცხებით. ევროპის სამგზის ჩემპიონი გახლავთ ბატონი გურამი, 1960 წლის ოლიმპიადის ვერცხლის მედლის მფლობელი, ასევე ორი მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილე. 1963 წელს მოიპოვა ბრინჯაოს მედალი. 25 ნოემბერს ასევე იუბილარია რომან რურუა. 1942 წლის 25 ნოემბერს დაიბადა ლეგენდარული ქართველი მოჭიდავე, ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავე მსოფლიო მასშტაბით. კარიერის მანძილზე მან ყველა დიდი ტურნირი მოიგო. პრაქტიკულად არის მეხიკოს 1968 წლის ოლიმპიადის ჩემპიონი. მექსიკის დედაქალაქში ჩატარებული 7 ორთაბრძოლიდან 4-ში წმინდად გაიმარჯვა. ტოკიოს 1964 წლის ოლიმპიადაზე კი ვერცხლის მედალი დაისაკუთრა. ტურნირი ჩაატარა დაუმარცხებლად. მხოლოდ გადამწყვეტი ორთაბრძოლა დაასრულა ფრედ უნგრელ იმრე ბოიაკთან. უნგრელს ქართველზე 1-ით მეტი ბრძოლა ჰქონდა ჩატარებული და მაშინდელი წესებით, აშკარად უაზრო წესებით, ყაიმიც, ანუ ფრედს ყოფნიდა ქართველ ფალავანთან. შესაბამისად რურუას მეტოქეზე გაცილებით, ამ ორთაბრძოლაში რურუა გაცილებით უკეთ გამოიყურებოდა მეტოქეზე, უტევდა, რამდენიმე ქულაც დაიმსახურა, თუმცა საჯებმა არ ჩაუთვალეს და აშკარად მოგებული შეხვედრა ფრედ გამოასხადეს. არბიტრთა უსამართლობა საკმაოდ დიდი რეზონანსი მოჰყვა, მაგრამ საჭიდაობის საერთაშორისო ფედერაციის ჩინოვნიკებმა გადაწყვეტილება ძალაში დატოვეს. ოლიმპიური ოქროს მედალი პოიაკს ერგო. სხვათა შორის, როგორც ბატონი რომანი იხსენებს, მომდევნო დღეს პოიაკი ოლიმპიურ სოფელში მისულა და ქართველ ფალავანს პირადად მოუბოდიშა დაუმსახურებელი ჩემპიონობის გამო. რომან რურუა მსოფლიოს 4-გზის ჩემპიონია, 6-ჯერ აქვს მოგებული საბჭოთა კავშირის ჩემპიონის ტიტული. 1966-72 წლებში კი მსოფლიოს საუკეთესო გუნდს იმ დროისთვის, ანუ საბჭოთა კავშირის ნაკრებს კაპიტნობდა, ანუ 6 წელი გახლდათ საბჭოთა კავშირის ნაკრების კაპიტანი. 22 ნოემბერი 1956 წელი ავსტრალიაში, ქალაქ მელბურნში სტარტი აიღო თანამედროვეების რიგით მე-16 ოლიმპიურმა თამაშებმა. მასში მონაწილეობა 67 ქვეყნის 3000-ზე მეტმა სპორტსმენმა მიიღო. არაოფიციალურ გუნდურ ჩათვლაში პირველ ადგილზე საბჭოთა კავშირის ნაკრები გავიდა 37 ოქროს მედლით, მეორეზე ამერიკელი ათლეტები, ხოლო მესამეზე მასპინძლები ავსტრალიელები. ქართველთაგან ოლიმპიური ჩემპიონები გივი კარტოზია, კლასიკური სტილით მოჭიდავე ჩვენი ფალავანი და ასევე თავისუფალ ჭიდაობაში მირიან ცალქალამანიძე გახდნენ. 2008 წლის 25 ნოემბერს ქალაქ დრეზდენში დასრულდა 23 მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა, რომლის გამარჯვებული საქართველოს ნაკრები გახდა. ჩვენმა მადილოსნებმა 18 ქულა დააგროვეს და დამატებითი მაჩვენებლებით გაასწრეს ასევე 18 ქულის ფონე უკრაინის ქალთა ნაკრებს. საქართველოს ნაკრების ღირსებას იცავდნენ მაია ჩიბურდანიძე, ნანა ძაგნიძე, ლელა ჯავახიშვილი, მაია ლომინეიშვილი და სოფიკო ხოხაშვილი. ეს გახლავთ ბოლო წლების მსოფლიოში სახელგანთქმული ქართული საჭადრაკო სკოლის ყველაზე დიდი მიღწევა საერთაშორისო არენაზე. ვიქტორ გოგლიძე ჭადრაკში პირველი ქართველი ოსტატი და პირველი საერთაშორისო ოსტატი, გახლავთ 27 ნოემბერს დაბადებული, 1905 წლის 27 ნოემბერს სპორტის დამსახურებული ოსტატი, საკავშირო კატეგორიის მსაჯი, ფიზკულტურისა და სპორტის დამსახურებული მოღვაწე, საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გახლდათ ხანგრძლივი დროის მანძილზე. 1936-დან 1953 წლების ჩათვლით ვიქტორ გოგლიძე სხვადასხვა დროს გოგლიძეს ტურნირებში მოუწია შეხვედრები ისეთ კორიფეებთან მსოფლიო
ჭადრაკის და როგორებიც იყვნენ ემანუელ ლასკერი, ხოსე რაულ კაპაბლანკა, სალო ფლორესი, პაულ კერესი, სამუელ რეშევსკი, ასევე ანდრე ლილიენტალი, მიხაელ ბოტვინიკი, ვასილ სმისლოვი და არაერთი კიდევ ლეგენდა მსოფლიო ჭადრაკისა, როგორც კაპაბლანკასთან პარტია, როცა კაპაბლანკასთან პარტია ყაიმი დაასრულა, ეს იყო მოსკოვის საერთაშორისო ტურნირზე 1935 წელს, კუბელ მსოფლიო ჩემპიონს უთქვამს ასეთი სიტყვები, ცნობილი ფაქტია. Ბედნიერია ის ქვეყანა, რომელსაც ასეთი მოჭადრაკე ხავს. ვიქტორ გოგლიძე 1964 წლის 22 სექტემბერს 58 წლის ასაკში გარდაიცვალა. 1961 წლის 26 ნოემბერს თბილისის დინამო ბოლივიის დედაქალაქ ლაპასში, ბოლივიის იმ დროისთვის ყველაზე პოპულარული საფეხბურთო კლუბ ადგილობრივ სტრონგოსესთან ამხანაგური მატჩი ჩაატარა. ქართველებმა 2-1 მოიგეს, გოლები ზაურ კალოევმა და შოთა იამანიძემ გაიტანეს. გუნდს ანდრო ჟორდანია აწვრთნიდა, როგორც ცნობილია 1969 წლის სექტემბრის მიწურულს, ანუ დინამოელთა სტუმრობიდან 8 წლის შემდეგ. სამხრეთ ამერიკის მთიან მასივში, ანდებში, ავიაკატასტროფა განიცადა თვითმფრინავმა, რომლის ბორტზეც სწორედ სტრონგოსეთის ფეხბურთელები, ასევე მწვრთნელები და ხელმძღვანელები იმყოფებოდნენ, ანუ დინამოსთან მატჩის მონაწილე რამდენიმე ფეხბურთელიც იმყოფებოდა მაშინ თვითმფრინავის ბორტზე. ტრაგედიის შედეგად დაიღუპა 16 ფეხბურთელი და კლუბის დირექტორატის 3 წევრი. 26 ნოემბერი ასევე, კიდევ 1967 წლის 26 ნოემბერზეა საუბარი. საბჭოთა კავშირში დაარსდა საფეხბურთო ბომბარდირთა სიმბოლური კლუბი, რომელშიც მისი წევრი ის ფეხბურთელები ხდებოდნენ კერძოდ, რომელთაც ოფიციალურ მატჩებში 100 და მეტი გოლი ჰქონდათ გატანილი. პირველი ფეხბურთელი, რომელმაც 100 გოლი გაიტანა მოსკოვის ცდკას, მომავალში ცსკას ფორვარდი, გრიგოლი ფედოტოვი გახდა და სწორედ მისი სახელი დაერქვა ამ სიმბოლურ კლუბს. ქართველ ფეხბურთელთაგან ფედოტოვის კლუბის წევრები იყვნენ რამა შენგელია, ათონი ლოღობერიძე, ზაურ კალოევი, ბორის პაიჭაძე, დავით ღიფიანი, სლავა მეტრეველი და გივი ნოდია. კიდევ ერთი ისტორიული ფაქტი თბილისის დინამოსთან დაკავშირებით. თბილისის დინამოს საბჭოთა კავშირში დაარსდა საფეხბურთო ბომბარდირთა სიმბოლური კლუბი, ამის თაობაზე უკვე ვისაუბრეთ. დღეს იუბილარია ქართული გვარის მქონე, ცნობილი რუსი მოჭიდავე მიხაელ მამიაშვილი. ბერძნულ-რომაული სტილის ჭიდაობაში 1988 წლის სეულის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი, მსოფლიოს, ევროპისა და საბჭოთა კავშირის მრავალგზის ჩემპიონი. 1986 წელს ფილამ, ჭიდაობის საერთაშორისო ფედერაციამ, იგი დაასახელა მსოფლიოს წლის საუკეთესო ფალავნად. 1992 წლის ოლიმპიადაზე იყო დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის გაერთიანებული ნაკრების დამთავარი მწვრთნელი. დღესდღეობით მამიაშვილი რუსეთის ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტია, არის ჭიდაობის საერთაშორისო ფედერაციის ბიუროს წევრი და, როგორც ამბობენ, ლამის ერთ-ერთი არაოფიციალური მმართველი. 1968 წლის დღევანდელ დღეს დაიბადა ანტონიო ტარვერი, ტიტულოვანი ამერიკელი მოკრივე, ქვემძიმე წონით კატეგორიაში ატლანტის 1996 წლის ოლიმპიადის ბრინჯაოს მედლის მფლობელი. 95 წელს ახალგაზრდებს შორის მსოფლიო ჩემპიონი გახდა და იმავე წელს მოიგო პანამერიკული თამაშები. მოგვიანებით პროფესიონალურ რინგზე გადავიდა, 37 ოთახბრძოლიდან 30 მოიგო, აქედან 21 ნოკაუტით. 6 შეხვედრა წააგო, 1 შეხვედრა კი არ ჩატარებულა. ანტონიო ტარვერი 3 ვერსიით WBC-ს, მსოფლიოს კრივის საბჭოს, საერთაშორისო კრივის ორგანიზაციის და კრივის მსოფლიო ასოციაციის ვერსიებით ფლობდა მსოფლიო ჩემპიონის ტიტულს. გადაღებულია ცნობილ ფილმ როკი ბალბოაში, როკის მე-6 ფილმში. ამ ფილმში როკი ბალბოას პროტოტიპი, რომლის როლსაც სილვესტერ სტალონე ასრულებს, ლეგენდარული მოკრივი ასევე ჯორჯ ფორმენი გახლავთ. ტარვერმა ამ ფილმში მეისონ დიქსონის როლი შეასრულა. ცნობილი ფაქტია ასევე, რომ ამ როლის, ანუ მეისონ დიქსონის განსახიერება ძალიან უდოდა მაიკ ტაისონს, მაგრამ ტაისონის კანდიდატურა ფილმის რეჟისორმა სილვესტერ სტალონემ დაიწუნა, განაცხადა, რომ სიკვდილისთვის ის ჯერ ახალგაზრდად მიიჩნევს საკუთარ თავს. როგორც ცნობილია, როკი ბალბოა ამ ფილმში სწორედ დიქსონთან უწევს კარიერის ბოლო და ამავე დროს გადამწყვეტი ორთაბრძოლის გამართვა და დრამატულ აშკარად არარეალურ ორთაბრძოლაში საჯების გადაწყვეტილებით მცირე უპირატესობით მარცხდება. ტაისონი ფილმში საკუთარ თავს განასახიერებს პატარა ეპიზოდში, როდესაც ბალბოა დიქსონის ბრძოლის დაწყებამდე სიტყვიერ დაპირისპირებაში შედის
Tarveris gmirtan nakveli informatsia am stilis firmebis da zogadat rokis seriebis moqvarultatvis rogoc tsnobilia მიმდინარეობს მზადება როკის ფრანშიზის მეშვიდე ნაწილის გადაღებებისთვის ფილმის სახელწოდებით კრიდი 2015 წლის ბოლოს გამოვა ივარაუდება ყოველ შემთხვევაში კინოეკრანებზე გამოსვლა ამ ფილმისა მასშის სტალონის კინოგმირი როკი ბალბოა საკრივო მწვნელის რანგში გვევლინება მისი მოწაფე კი ფრანშიზის პირველ ნაწილში როკის შავკანიანი მეტოქის და შემდგომში მეგობრის აპოლო კრიდის შვილიშვილი რადონის კრიდია რომელსაც ბაბუის გარდაცვალების შემდეგ როკი ბალბოა პატრონობს და პროფესიულ კლიპში წარმატებების მოსაპოვებლად ეხმარება. მოკლედ როკის სერიების ახალი ნაწილი ველოდებათ ამ ფილმის და ზოგადად სილვესტერ სტალონის თაყვანის მსმლებს. 22 ნოემბერი კლავ კრივის თაობაზე მინდა ვისაუბრო 1986 წლის 22 ნოემბერს ლას-ვეგასში საშტუმრო ჰილტონის სპორტულ კომპლექსში გაიმართა ისტორიული საკრივო საღამო სუპერმძიმე წონითი კატეგორიის პროფესიონალ მოკრივეთა შორის მაიკ ტაისონმა აია მაიკელ ტრევორ ბერბიქს გამანადგურებელი მარცხი აგემა მეორე რაუნდშივე ტაისონის უმძლავრესი დარტყმების სერია ბერბიქის ნოკაუტი დასრულდა გადამწყვეტი ტაისონის მარჯვენა აპერკოტი გამოდგა რასაც მარცხნიდან ასევე უძლიერესი ჰუკი მოხვა თავში, ბერბიქმა სამჯერ სადაფეხზე წამოდგომა, მაგრამ ვერც ერთხელ შეძლო წონასწორების შენარჩუნება. ტაისონი 20 წლის იყო, ბერბიქი 31-ის, ტაისონი პირველი საჩემპიონო ტიტულისთვის იბრძოდა, თავის მხრივ ბერბიქი მოქმედი მსოფლიო ჩემპიონის რანგში ტიტულს პირველად იცავდა, ბერბიქმა პლანეტის უძლიერესი პროფესიონალი მოკრივის ტიტული იმავე 1986 წელს თებერვალში მოიპოვა, ანუ რამდენიმე თვით ადრე, როდესაც WBC-ის ვერსიით და უმარცხებელი მსოფლიო ჩემპიონი ამერიკელი პინკლონ ტომასი გალახა. ბერბიქის დამაჯერებელი ძლევით ტაისონმა ორი მსოფლიო რეკორდი დაამხარა ერთვაშად, გახდა ყველაზე ახალგაზრდა ჩემპიონი ზემძიმე წონაში და ასევე გახდა პირველი მოკრივე, რომლის დარტყმის შემდეგაც მეტოქემ სამჯერ სცადა წამოდგომა და სამივეჯერ დაეცა, ესეც რეკორდია. გარდა ამისა რეკორდსმენი გახდა ტაისონის მწვრთნელი კევინ რუნი, როგორც ყველაზე ახალგაზრდა მწვრთნელი, ვისი შეგირდის მსოფლიო ჩემპიონი გახდა რონი იმ დროს 27 წლის იყო. იმ გამარჯვებით პროფესიულ კრივში დაიწყო მაიკ ტაისონის ეპოქა, ტაისონი დარჩა კრივის ისტორიაში როგორც ერთ-ერთი უდიადესი მოკრივე და ამასთანავე საკმაოდ ოდიოზური პიროვნება, ტაისონის შესახებ უამრავი რამ თქმულა და დაწერილა სპორტული პანორამის რამდენიმე გადაცემაში შევეხეთ ჩვენ მაიკ ტაისონის სპორტულ და ასევე ბიოგრაფიულ ეპიზოდებს, რაც შეეხება ტრევორ ბერბიქს, მას რა თქმა უნდა ტაისონის დონის მიღწევები არ ჰქონია, მაგრამ მასაც უკავია პროფესიული კრივის ისტორიაში ღირსეული ადგილი, სხვათაშორის ბერბიქი და ასევე ლარი ჰოლმსი, ასევე ლეგენდა პროფესიული კრივისა კარიერის მანძილზე შეხვდნენ როგორც მაიკ ტაისონს, ასევე მუჰამედ ალის. ბერბიქი 2006 წელს მისმა ძმისშვილმა ხაროლდ ბერბიქმა მოკლა 20 წლის ახალგაზრდა, რის გამოც მას სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. 22 ნოემბერი ბილი ჯინ კინგის დაბადების დღეა, ლეგენდარული ჩოგბურთელის, ქალთა ჩოგბურთში ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი მოთამაშე. გახლავთ ბილი ჯინ კინგი, მოგებული აქვს დიდი სლემის 4-ვე ტურნირი, სხვადასხვა თარიღში 8-ჯერ მოიგო უიმბლდონის ტურნირი, აქედან 4-ჯერ ერთეულებში, 2-ჯერ გახდა ამერიკის ღია პირველობის ჩემპიონი, ავსტრალიის ღია პირველობაზე გაიმარჯვა 1979 წელს, ხოლო 1972-ში საფრანგეთის ღია პირველობის ფინალური ორთაბრძოლა მოიგო, სხვადასხვა წლებში ამავე ტურნირების ფინალებშიც არაერთხელ ასპარეზა. კიდევ ერთი ლეგენდარული ჩოგბურთელი აღნიშნავს იუბილეს 22 ნოემბერს, ბორის ბეკერი გახლავთ, იგი 1967 წელს დაიბადა, იგი გერმანელი ჩოგბურთელი, მსოფლიოს ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი მოთამაშე, უიმბლდონის სამგზის ტრიუმფატორი, ავსტრალიის ღია პირველობის ორგზის ჩემპიონი და ასევე ერთხელ აქვს მოგებული ამერიკის ღია პირველობა. ბორის ბეკერი ასევე ოლიმპიური თამაშების ჩემპიონია. სპორტული პანორამა რამდენიმე წუთში სარეკლამო ჩის შემდეგ დაგებრუნდებათ დაახლოებით 3 წუთში. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად. სპორტული პანორამა ბრუნდება ეთერში, განვაზობთ გადაცემას. 23 ნოემბერს 1918 წელს, პირველი მსოფლიო ომით გამოწვეული პაუზის შემდეგ,
განახლა საფეხბურთო მატჩები ინგლისის ლიგებში, საფეხბურთო ჩემპიონატები, ზოგადად სპორტული ცხოვრება ბრიტანეთში. Ну да, არა მარტო ბრიტანეთში, რა თქმა უნდა, მთელს ევროპაში 4 წლით გაჩერდა მიზეზი მსოფლიო ომი გახდა, პირველი მსოფლიო ომი, რომელმაც თითქმის სრულად მოიცვა ძველი კონტინენტი და გასცდა მის ფარგლებს. Ოდნავ გადავუხვევ თემას და მცირე ისტორიულ ექსკურსს შემოგთავაზებ, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ამ თემას. ყველაფერი 1914 წლის 28 ივნისს ცნობილი სარაევოს გასროლი დაიწყო ამ დღეს ბოსნიაში დაბადებულმა ეთნიკურმა სერბმა ტერორისტმა 19 წლის გავრილო პრინციპმა სარაევოში ვიზიტად ყოფი ავსტრო-უნგრეთის ტახტის მემკვიდრე ერცჰერცოგი ფრანც ფერდინანდი მოკლა მეუღლესთან სოფიასთან ერთად, რაც გახდა როგორც ცნობილია მიზეზი პირველი მსოფლიო ომის დაწყებისა, როგორც ცნობილია ასევე ოფიციალური ვერსია მსოფლიო ომის დაწყებისა სწორედ ფრანც ფერდინანდის მკვლელობა გახლა, თუმცა ასევე ცნობილია, რომ ეს მკვლელობა იყო არა მიზეზი, არამედ საბაბი ომის დასაწყებად, მიზეზები და მიზეზები გაცილებით უფრო გლობალური და სიღრმისეულია. ეს თემა ბუნებრივია ჩვენი გადაცემის ფორმატს საერთოდ არ მიესადაგება. ბოსნია ჰერცეგოვინა 10 წლეულების მანძილზე ოკუპირებული იყო ავსტრო-უნგრეთის იმპერიის მიერ, ხოლო 1808 წელს მოხდა მისი ანექსია, ნაცნობი მოვლენა ჩვენს დღევანდელ რეალობაში. სერბეთში იმ დროს მოქმედებდა ტერორისტულ რევოლუციური ორგანიზაცია სახელწოდებით მლადა ბოსნია, ახალგაზრდა ბოსნია, რომელიც ბოსნია ჰერცეგოვინის ოკუპაციის წინააღმდეგ და მის ეგრეთ წოდებული დიადი სერბეთის შემადგენლობაში დასაბრუნებლად იბრძოდა. სწორედ ამ ორგანიზაციის წევრი იყო ეს პიროვნება, ტერორისტი გავრილო პრინციპი, სხვათა შორის იგი ამ მკვლელობის და ასევე სხვა არაერთი ტერორისტული აქტის გამო, რომლებიც როგორც სერბი ისტორიკოსები ირწმუნებიან, მხოლოდ ან მხოლოდ სერბეთის ინტერესებს ემსახურებოდა, სერბეთის ეროვნულ გმირად აღიარებული. მოკლედ ხსენებული მკვლელობიდან დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, რამაც ბუნებრივია უდიდესი ზეგავლენა იქონია სპორტულ ცხოვრებაზე. მთელს ევროპაში სარაევოს გასროლიდან ზუსტად 2 თვეში ბრიტანეთში რაგბის და კრიკეტის ჩემპიონატები შეწყდა. ოდნავ მოგვიანებით შეწყვიტეს ასევე საფეხბურთო ჩემპიონატებიც, საფეხბურთო მატჩებიც. რა თქმა უნდა, ანალოგიური მდგომარეობა იყო პრაქტიკულად ევროპის ყველა ქვეყანაში. მე ახლა მხოლოდ ბრიტანულ ფეხბურთზე და იმ პერიოდში იქ არსებულ სიტუაციაზე მოგითხრობ, საკმაოდ საინტერესო სიტუაციაზე. მოკლედ, ბრიტანეთი პირველ მსოფლიო ომში ჩაება, ამ ომის დაწყებისა საფეხბურთო ლიგებში რეგისტრირებული იყო დაახლოებით 5000 პროფესიონალი ფეხბურთელი და კიდევ უფრო მეტი არაპროფესიონალი. მოყვარული უფრო სწორად, თავდაპირველად მოთამაშე იმ შემთხვევაში მიდიოდა საომრად, თუ კლუბი ფეხბურთელთან დადებულ პროფესიულ კონტრაქტს გააუქმებდა. ამის მიუხედავად დასავლეთის ფრონტზე გერმანიის იმპერიას 2000 პროფესიონალი აღუდგა წინ, ისტორიული ფაქტი. მინდა მოვიშველიო, არტურ კონან დოილმა ფეხბურთელებს სიტყვით მიმართა, ასეთი შინაარსით, სამშობლოში იყო თამაშის დრო, სამუშაოს დრო, აქ იყო ცხოვრების დრო, აქ იყო ყველაფრის დრო, მაგრამ დღეს არის მხოლოდ ერთი საქმის დრო და ეს საქმე არის ომი. როგორც ცნობილია, თავად დიდი მწერალიც აქტიურად იყო ჩართული საომარ მოქმედებებში პირველ მსოფლიო ომში. კონან დოილი მიიჩნეოდა ერთგვარად ეროიზმის და პატრიოტიზმის მთავარ იდეოლოგად ინგლისში. ასევე ცნობილია, რომ პირველ მსოფლიო ომში დაიღუპნენ მისი ვაჟი, ძმა და ორი ძმისშვილი. 1914-15 წლების საფეხბურთო სეზონი უძლიერესი პროპაგანდის და ზეწოლის მიუხედავად მაინც ჩატარდა ინგლისში. ბოლო მატჩი, რომელიც საფეხბურთო ლიგის ეგიდით გაიმართა, 1915 წლის ასოციაციის თასის ფინალი გახლდათ. იგი ინგლისის საფეხბურთო ისტორიაში შესულია ხაკისფერი ფინალის სახელწოდებით. მანჩესტერ ულ ტრაფორდზე შეკრებილ გულშემატკივართა უმეტესობა სწორედ ხაკისფერი სამხედრო ფორმით ესწრებოდა შეხვედრას. ფინალში შეფილდი უნაიტედმა ლონდონის ჩელსი დაამარცხა. აქედან რამდენიმე დღეში ჩამოყალიბდა საფეხბურთო ბატალიონი, რომელსაც ცნობილი ფეხბურთელი ფრენკ ბაკლი მეთაურობდა. ბატალიონში დაახლოებით 600 კაცი, 600 მებრძოლი ირიცხებოდა, რომლებიც მონაწილეობდნენ სომის იერიში ერთ-ერთ ყველაზე სასტიკ ბრძოლაში პირველი მსოფლიო ომის დროს, სადაც მილიონამდე ადამიანი დაიღუპა. 500 ფეხბურთელი სწორედ მდინარე სომის ნაპირებზე დაეცა, შოტლანდიის იმ პერიოდის ერთ-ერთი უძლიერესი და პოპულარული საფეხბურთო კლუბი ედინბურგის ჰარცი სრული შემადგენლობით ჩაეწერა არმიაში და მშობლიურ არენა
Tynecastle Stadium-იდან პირდაპირ ფრონტის ხაზზე გადაინაცვლა. 1917 წლის ივლის-ნოემბერში გამართულ პირველი მსოფლიო ომის ერთ-ერთ უდიდეს ბრძოლაში ბელგიის სოფელ Passchendaele-თან, Passchendaele-ის ბრძოლა დაიღუპა მაშინდელი საფეხბურთო ინგლისის საფეხბურთო ლიგის ვარსკვლავი, ინგლისის ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი ედვინ ლატერონი, რომელიც დღემდე Blackburn Rovers-ის ლეგენდადაა მიჩნეული. Mișii dachmarebit Blackburn-მა o პირველი მსოფლიო ომის წინ ომამდე ორჯერ მოიგო ინგლისის ჩემპიონის ტიტული. Საერთოდ ნორმანდიაში დაღუპულ ფეხბურთელთა უმეტესობა ბელგიის ქალაქ იპრშია დაკრძალული. Სწორედ იპრთან მდებარეობს ეს სოფელი. Სოფელი Passchendaele თითქმის ყოველ წელს Blackburn Rovers-ის გულშემატკივრები იპრში იკრიბებიან, რათა პატივი მიაგონ ედვინ ლატერონის ხსოვნას. Ეს გახლავთ შესანიშნავი ტრადიცია, რომელიც დღესდღეობითაც გრძელდება. საფრანგეთში კი არასის კამპანიაში მოკლეს Manchester United-ის ლეგენდა სენდი ტერნბული, შოტლანდიელი თავდამსხმელი, რომელიც დაჭრილი ჩაუვარდა გერმანელებს, თქვით მოგვიანებით იგი დახვრიტეს. დიდი ომი ოფიციალურად, როგორც ცნობილია ისტორიული წყაროებიდან, 1919 წლის 28 ივნისს ხელმოწერილი ვერსალის ზავი დასრულდა. ინგლისის საფეხბურთო ლიგათი კი 4-წლიანი პაუზის შემდეგ განახლდა. ფეხბურთი საკმაოდ მალე დაუბრუნდა ჩვეულ რიტმს, ზოგადად ცხოვრება. განახლებული ეროვნული საფეხბურთო ჩემპიონატის მთავარი პრიზები კი ვესტ მიდლენდის საგრაფოს წარმომადგენლებმა, იმ პერიოდისთვის ინგლისის უძლიერესმა კლუბებმა დაისაკუთრეს. კერძოდ ქვეყნის ჩემპიონი გახდა ვესტ ბროვიჩ ალბიონი, ხოლო ინგლისის თასი ბირმინგემის ასტონ ვილამ მოიგო. ინგლისის საფეხბურთო ნაკრებს უკავშირდება კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც 25 ნოემბრით თარიღდება. 1953 წელს ამ დღეს საფეხბურთო ნაკრებმა, ინგლისის საფეხბურთო ნაკრებმა ლონდონში უემბლის სტადიონზე პირველი შეხვედრა წააგო უცხო ქვეყნის ეროვნულ გუნდთან. აქ არ იგულისხმება ბრიტანეთის სამეფოში შემავალი ქვეყნების ნაკრები გუნდები: შოტლანდია, ჩრდილოეთ ირლანდია და უელსი. ინგლისი ოლიმპიურ ჩემპიონ უნგრეთის დიდ გუნდთან განადგურდა 3-6, მადიართაგან 3 გოლი ნანდორ ჰიდეგუტიმ გაიტანა, ორი ფერენს პუშკაშმა, ერთიც კი იოჟეფ ბოჟიკმა. შეხვედრას 100,000 მაყურებელი დაესწრო უემბლიზე. ინგლისელთა ამ მარცხს არნახული რეზონანსი მოჰყვა მთელს ბრიტანეთში. ადგილობრივ პრესაში მარცხს საუკუნის მატჩი უწოდეს. ფეხბურთის ფუძემდებლები იმ პერიოდის მსოფლიოს საუკეთესო გუნდის წინააღმდეგ ასეთი სათაურითაც გამოვიდა რამდენიმე გაზეთი. არადა ინგლისელთა შემადგენლობაშიც არაერთი უმაღლესი დონის ფეხბურთელი გამოდიოდა, იგივე სტენლი მეტიუზი, შტენ მორტენსენი, მეკარე ჯილ მერიკი, ინგლისის ნაკრების მომავალი მწვრთნელი ალფ რამსეი, გუნდის კაპიტანი კი მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო მცველად აღიარებული ბილი რაიტი გახლდათ. აი ეს დიდი ფეხბურთელები გამოდიოდნენ მაშინ ინგლისის ეროვნულ ნაკრებში. გამანადგურებელი საშინაო მარცხით ღირსება შევახული ინგლისი ზუსტად 6 თვეში უკვე ბუდაპეშტში ეწვია უნგრეთის ნაკრებს. ბრიტანელებს უნებრივია რევანში სწუროდა, თუმცა რა რევანში, რის რევანში? უნგრეთმა ინგლისის ნაკრები ისტორიაში ყველაზე დიდი ანგარიში დაამარცხა, 7-1 წააგეს, 1-7 წააგეს ინგლისელებმა ბუდაპეშტში გამართული ის მეორე მატჩი. 1939 წლის 24 ნოემბერს დაიბადა იაპონელი ძალოსანი იოსინობუ მიაკე, ქვესაშუალო წონით კატეგორიაში 1964 და 68 წლების ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი. მეხიკოს 1968 წლის თამაშების მსვლელობისას მიაკემ აღნიშნულ წონით კატეგორიაში, ანუ 60 კილოგრამში, საბჭოთა კავშირის ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ძალოსანი ქართველი თიტო შანიძე დაამარცხა. შანიძემ პირადი წონის გამო წააგო. აქვე გეტყვით, რომ თიტო შანიძემ მსოფლიოს ერთ-ერთი უძლიერესი ძალოსანი გახლდათ ამ წონაში, ქვესაშუალო წონით კატეგორიაში. იგი იყო საბჭოთა კავშირის 6-გზის ჩემპიონი, ევროპის 2-გზის ჩემპიონი, 1973 წლის მსოფლიო ჩემპიონი. დამყარებული აქვს ასევე რამდენიმე მსოფლიო რეკორდი. არის ორი ოლიმპიური თამაშების ვერცხლის მედლის მფლობელი და ორივეჯერ პირველობა მეტოქეებს მხოლოდ პირადი წონის გამო დაუთმო მექსიკოს თამაშებზე ხსენებულ მიაკეს. 1972 წლის მიუნხენის ოლიმპიადაზე კი ბულგარელ ნორაირ ნურიკიანს. 24 ნოემბერს იუბილარია გოჩა ტყებუჩავა, საქართველოს ნაკრებისა და თბილისის დინამოს, ასევე მოსკოვის დინამოს ნახევარმცველი. სამ დღეში ტყებუჩავას 51 წელი უსრულდება.
Kurija შემადგენლობაში 1991 წელს საქართველოს ეროვნული თასის პირველი მფლობელი გახდა, 92 წელს მოიგო საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი. Თამაშობდა ასევე ისრაელისა და გერმანიის კლუბებში, საქართველოს ნაკრებში ჩაატარა ერთი მატჩი. Იყო საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი, ამჟამად ღებუჩევა საქართველოს 17 წლამდელ ნაკრებს ხელმძღვანელობს. მისი თაოსნობით ქართველმა ჯაბუკებმა ევროპის ჩემპიონატის ელიტ რაუნდში ასპარეზობის უფლება მოიპოვეს. 25 ნოემბერს ამერიკის შეერთებულ შტატებში ამერიკის სპორტის ისტორიაში ყველაზე პოპულარულ სპორტსმენად მიჩნეული ლეგენდარული ბეისბოლისტის ჯო დიმაჯიოს 100 წლის იუბილეს აღნიშნავენ. დიმაჯიო იცავდა ნიუ-იორკი იანკიზის ღირსებას, როგორც ცნობილი იგი იყო მერლინ მონდროს მეორე ქმარი. 1940 წლის 27 ნოემბერი აღმოსავლური ორთაბრძოლების ჰონგ-კონგელი დიდო შტატი ბრიუს ლი დაიბადა, ცნობილი სცენარისტი, პროდიუსერი, კინორეჟისორი, მსახიობი. 36 ფილმში ბრიუს ლი გადაღებული, 70-იან 80-იან წლებში მისი ფილმები უდიდესი პოპულარობით სარგებლობდა საქართველოში, ისევე როგორც მთელს ყოფილ საბჭოთა კავშირში. Man უდიდესი წვლილი შეიტანა ევროპასა და ამერიკაში აღმოსავლური ორთაბრძოლების პოპულარიზაციაში. მიჩნეულია ჩინური საბრძოლო ხელოვნების სფეროში ერთგვარ რეფორმატორადაც. ადრეულ წლებში მან საფუძვლიანად შეისწავლა კუნგ-ფუს საბრძოლო ხელოვნება. იგი ასევე ეზიარა ძიუდოს, კრივის და ჯიუ-ჯიცუს ოსტატობას, რის შემდეგაც შეიმუშავა კუნგ-ფუს საკუთარი სტილი სახელწოდებით ჯიტ-კუნ-დო. საბრძოლო ხელოვნებებისა და ასევე სამსახიობო ოსტატობის გარდა ბრიუს ლი იყო საკმაოდ კარგი მოცეკვავე. იგი გახლავთ ჰონგ-კონგის ჩემპიონი ჩა-ჩა-ჩას კონკურსში. სხვათა შორის ცნობილი ფაქტია, რომ როდესაც ლი კუნგ-ფუმ გაიტაცა, იგი იმ პერიოდის ცნობილ ოსტატთან მივიდა ამ საბრძოლო ხელოვნების შესასწავლად და ერთგვარი პარტერის შესთავაზა მას, კერძოდ კუნგ-ფუს გაკვეთილების ჩასანაცვლებლად. იგი მასავლებელ სეკვის ოსტატობას შეასწავლიდა. ბრიუს ლი 1973 წლის 20 ივლისს 32 წლის ასაკში გარდაიცვალა. ოფიციალური ვერსიით მისი გარდაცვალების მიზეზად ტკივილგამაყუჩებელი აბების მიღება სახელდება, რამაც ტვინის შეშუპება გამოიწვია. ეს დასკვნა ოფიციალურმა სამედიცინო დასკვნამ აც დაადასტურა, თუმცა არაოფიციალური ვერსიით ბრიუს ლი ერთ-ერთმა კონკურენტმა ოსტატმა მოკლა, რომლის ვინაობაც არავინ იცის. იგი გარდაიცვალა ფილმის სახელწოდებით სიკვდილის თამაშის გადაღებების დროს. ამ ფილმის გადაღებები ბრიუს ლის გარდაცვალებიდან 5 წლის შემდეგ გაგრძელდა. ბრიუს ლის კინოგმირის როლს კი დუბლიორები ასრულებენ. ამ ფილმის გამოსვლას კუნგ-ფუსადმი და ზოგადად აღმოსავლური ორთაბრძოლებისადმი დაინტერესების ახალი ტალღა მოჰყვა მთელ მსოფლიოში. როგორც ცნობილია, ცნობილი მსახიობი და აღმოსავლური ორთაბრძოლების ოსტატი იყო ბრიუს ლის ვაჟიც, ბრენდონ ლიც, რომელიც ფილმ ყორანის გადაღებებისას ასევე საკმაოდ უცნაურ ვითარებაში გარდაიცვალა. ერთ-ერთი ეპიზოდის გადაღებისას მისი უნებლიე მკვლელი, ცნობილი მსახიობი მაიკლ მასი გახლავთ, რომელსაც ერთ-ერთ სცენაში იარაღი და უნდა ესროლა ბრენდონ ლისთვის. რა თქმა უნდა, არასაბრძოლო ვაზნებით დატენილი არასაბრძოლო იარაღიდან, თუმცა მოხდა გაუთვალისწინებელი რამ. ბრენდონ ლის მუცლის არეში სასიკვდილოდ დაიჭრა ბრენდონ ლი და რამდენიმე საათში გარდაიცვალა. 28 წლის იყო ბრენდონ ლი. დაბოლოს 2008 წლის 27 ნოემბერი ღირსშესანიშნავი თარიღი ქართული ძიუდოს ისტორიაში. საქართველოს ნაკრები 2008 წლის ევროპის საუკეთესო გუნდად აღიარეს, ხოლო ჩვენი ნაკრების იმჟამინდელი მთავარი მწვრთნელი შოთა ხავარელი მეოთხე დაასახელეს წლის საუკეთესო მწვრთნელად. ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მე ზუსტად ერთი კვირით 28 ნოემბრამდე გემშვიდობებით გესაუბრებოდათ კახა გელაშვილი, კარგად ბრძანდებოდეთ. ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. შრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად.